Ადმინისტრაციულ შენობაში გადაადგილებისთვის რატო მითხოთ რაიმე საბუთს? ჟურნალისტიც რომ არ ვიყო და მოქალაქე ვიყო, არ მაქვს უფლება გადავადგილოთ თავისუფლად? მართლა მაინტერესებს, რომელი კანონის საფუძველზე ითხოვთ საბუთს? რატომ არ შეიძლება? კანონი ირღვევა? რატომ არ შეიძლება? მითხარი და მისაბუთეთ. საკრებულოდ თუ გეტყვია ამოში ჟურნალისტები ვაქვს. როგორ? თუ გეტყვია ჟურნალისტები ამოში თუ ვაქვს. თქვენ პროფესიული მოვალეობის შესრულებაში მიშლით ხელს თუ ხვდებით? თქვენს. მე გიშლით? როგორ? როგორ გიშლით? მითხარით? მითხარით როგორ გიშლით ხელს? თქვენ მიშლით რომ არ მაგებინებ საკრებულოს ხდომას და მე როგორ გიშლით მითხარით? თქვენ ნახოთ ეს შემთხვევაში რუსთავი ხა? არა. ჩემო ხალხის საინფორმაციო ცენტრი ვარ. საინფორმაციო ცენტრი. ჩვენ პასუხი გამეთით რომ ვიცოდე უნდა ავიდე თუ არა ერთი წამით რა. რა საბუთ? მაისურზე მაწერია მთელი დღე აქ ვარ და ვიღებ მოხალისე ხო არ ვარ? ჟურნალისტის მოწმობა დამრჩა სამსახურში, მაგრამ თან მაქვს პირადობის მოწმობა. მინდა რომ მოქალაქის სტატუსი დავესწრო საკრებულოს ხდომას, რომელიც არის ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით საჯარო. გაგეუბნებით, აქ მაქვს პირადობა და მინდა რომ ამიშვათ. მოქალაქის სტატუსით ვითხო დასწრებას საკრებულოს ხდომაზე, რომელიც არის საჯარო. რომელი საკრებულოს ხდომაზე ნაციონალებს იცავენ, ნაციონალებია და რა ქნას? კანონი დამისახელეთ და მუხლი რის საფუძველზე არ მიშვებთ? აი იცის რომელი კანონი, რომელი მოხდეთ ციგნი? კანონი და მუხლი დამისახელეთ რის საფუძველზე არ უშვებთ მოქალაქეს ადმინისტრაციულ შენობაში? დამისახელეთ არის ის? უკანონოდ არ მიშვებთ?